მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ, ლამინატი დაგებული არის იროკის წყობით. ლამინატის დაგების შემდეგ დავამონტაჟეთ აი ესეთი პლინტუსი, 8 მილიმეტრიანი პოლიურეთანის მასალა არის. შემდეგ დამუშავდა გადამები, შიდა გარე კუთხეები. ამის შემდეგ, როგორც ხედავთ, შევუფუთეთ ცელოფანით და ვაპირებთ პლინტუსების შეღებვას. შეხედეთ, აი ესეთი კუთხე გამოვიყვანე, რომელიც ძალიან ლამაზი არის. პირდაპირ მისმული ულამაზო იყო და გვერდიდან რო შეხედავდი, თავისი ჭრილი ეტყობოდა. აქაც მასე გამოვიყვანე კუთხე და რო შეიღებება, აღარ დაეტყობა არც დამუშავებული კუთხეები და არც გადამები საბოლოო ჯამში. მადლობა ყურადღებისთვის.